Dava, alat istoneze, shudi mosamartlis gan shemdgarma palatam, evropuli sasamartlosi gadezvita shemdegi. Ertkhmat daadgina rom aghar arsebobs, 2017 წლის მარტში გამოყენებული შეჩერების ღონისძიების მიზანშეწონილობა და ის არის მოხსნილი. Დაუშვებლად ცნო სრულად რუსთავიორის ყველა სასარჩელო მოთხოვნა. Დაუშვებლად ცნო როგორც დაუსაბუთებელი ძმები ყარამანიშვილებისა და ტევე საქართველოს საჩივარი საკუთრების უფლებასთან დაკავშირებით. Ერთხმად დაადგინა, რომ არ დარღვეულა ძმები ყარამანიშვილებისა და ტევე საქართველოს სამართლიანი სასამართლოს უფლება, რაც უკავშირდება მოსამართლე ნინო გვენეტაძეს. Ერთხმად დაუშვებლად ცნო სამივე მომჩივანის ძმები ყარამანიშვილებისა და ტევე საქართველოს სამართლიანი სასამართლოს ნაწილში არაერთი პრეტენზია. Ექვსი ხმით ერთის წინააღმდეგ დაადგინა, რომ არ დარღვეულა ძმები ყარამანიშვილებისა და ტევე საქართველოს სამართლიანი სასამართლოს უფლება, რაც შეეხებათ მოსამართლეებს ურთმელიძესა და თოდუას. Ასევე ერთხმად დაადგინა, რომ ამ საქმეზე არ არსებობს საჩივრის განხილვის აუცილებლობა ევროპული კონვენციის მეთვრამეტე მუხლის ჭრილში. Გადაწყვეტილებას ერთვის სამართლიანი სასამართლოს უფლების საკითხთან, რაც შეეხება ურთმელიძესა და ქალბატონ თოდუას, ამ საკითხთან დაკავშირებით უმცირესობაში დარჩენილი ერთი მოსამართლის ნაწილობრივ განსხვავებული აზრი, რომელმაც როგორც გადაწყვეტილებიდან ჩანს, სწორედ ამ ორ კომპონენტში სამართლიანი სასამართლოსი მისცა წინააღმდეგ ხმა. Ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებაში ასევე ნათქვამიან, რომ განხილული იქნა ნიკა გვარამიას მიერ მოთხოვნილი მოსამართლე ლადო ჭანტურიას აცილების შუამდგომლობა, რომელიც უარყოფილი იქნა, როგორც ციტირებს, სრულიად დაუსაბუთებელი. Ეს არის საქმის სარეზოლუციო და სხვა ნაწილების მოკლე შეჯამება. Გადაწყვეტილება არის 100 მეტი გვერდისაგან შემდგარი, შესაბამისად მის სამოტივაციო ნაწილს ჩვენც და მოწინააღმდეგე მხარეც დეტალურად მომავალში გავეცნობით. Ასევე